გამარჯობათ. შეიძლება? საწინიონკა რატო არ აქვს? საწინიონკებიანი გაუთავდათ და ვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ მიმყოფებით ახალ ძეგლთან, რომელიც გახსნა თბილისის მერიამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ძეგლს ქვია One is watching you, ანუ One გიყურებს. ძეგლი წარმოადგენს ცვლად მანქანას, ხან BMW-ა, ხან რაღაც Toyota, ხან გაურკვეველი სხვა მანქანები. ძეგლში მუდმივად იმყოფება ორი პირი, ძეგლის ატრიბუტიკა, ჩუმადარიან. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამარჯობათ, ხო ხედავთ რა, ძალიან საინტერესო ძეგლია. ძეგლი შედის ტურისტულ მარშრუტში, საქართველოს თბილისის ტურისტულ მარშრუტში. ნებისმიერ სრულად შეუძლია ამოვიდეს, დააკაკუნოს და ისე ამონოს იმით, რომ პასუხს არცევენ. მიშა მაგარია, ვანო მაგარია, არანაირი რეაქცია არ აქვს. მაშ ასე დავიწყოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემას, ვიბავს ტელემორულ ამ ძეგლიდან. ვიდებით, რომ ყველა გადაცემას დავიწყებ აი აქედან. გაჩვენებთ ახალ-ახალ ნაირსახეობებს ძეგლისას. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ეძღვნება როსტომის სასახლეს, რომელსაც ბიძინა ივანიშვილს ედავებიან. ედავება რაღაც ჯგუფი, ლაი ჯგუფი, თუმცა ამ ყველაფერზე ყველაზე კარგად მაინც ადვოკატები მოგვახსენებენ. ძირფასო ტელემაყურებლო, ჩვენ ვიმყოფებით იურიდიულ ფირმაში, რომელსაც ქვია, რა ქვია? გალობლიშვილი ყიფიენ ძიძიკური. და კიდევ ვიღან ვინა ყავთ? ვახტანგ შევარნაძე და არჩილ კბილაშვილი. შევარნაძეც ყოლიათ, რასთავარი შევარნაძეც ყავთ და აქ არის არჩილ კბილაძე, რომელიც არის ქართუს კბილაშვილი, კბილაძე კაც ქართუს ინტერესებს გამოხატავს. გამარჯობათ. მოვედით, აგე პირდაპირ. ასე სწრაფად აქ ხავით. აუხედათ, აბა. როგორ? რა ხდება, ესე იგი მოკლედ რო ვილაპარაკო. არის როსტომ მეფის სასახლე, ამ როსტომ მეფის სასახლეს აშენებდა შეფესი ახალი კაპიტალი. ეს შეფესი ახალი კაპიტალი არის ქართულ ჯგუფის შემადგენელი ერთ-ერთი ფირმა. არსებობდა ასეთი შეფესი როსტომ მეფის სასახლე, შემდეგ შეიძინა 100%-იანი წილი, გაუერთიანდა შემდეგ ეს შეფესი ახალ კაპიტალს. მე რას უნდა დაემკვიდრებინა ეს პროექტი? ეს რა მოხდა? 1 სექტემბერს მიმართა ახალმა კაპიტალმა, რომ უკვე დავამთავრე მშენებლობა და გთხოვთ აღიაროთ ექსპლუატაციაში, მიიღოთ აღიაროთ ვარგისად. კალენდარი გათვალისწინებული 30 სამუშაო დღე იმისათვის, რომ მერიამ ასეთი გადაწყვეტილება ანდადებითი ან უარყოფითი მიიღო. როცა გავიდა ეს 30 სამუშაო დღე და არანაირი გადაწყვეტილება არ იყო მიღებული, კანონი ასევე აცხადებს, რომ ამ შემთხვევაში ითვლება ობიექტი ვარგისად აღიარებულად. ამ დროს მოვიდა საპირისპირო დოკუმენტი 26 ოქტომბრით დათარიღებული, სადაც მშენებლობა შეჩერებული იქნა და დარღვევები არის დაფიქსირებული. ხო და რა მეტყვის, ახალი ფირმა რო გამოჩნდა, ეს რა არის? ობიექტზე მოვიდა ახალი ფირმა Light ჯგუფი, რომელმაც განაცხადა, რომ მანამდე კავშირი არ ქონიათ ამ ფირმასთან. არც გაგიგიათ ამ ფირმის სახელი. განაცხადა, რომ აი ამ ობიექტში პირველ სართულზე 150 კვადრატული მეტრი ჩვენ გვაქვს იჯარი დაღებული. წარმოადგენს ხელშეკრულება property management-ს, property management-სა და მათ შორის გაფორმებული. მოვიდა ფირმა, რომელიც იძახეს, რომ სხვა ფირმასთან მათ ხელშეკრულება და სხვა ფირმასთან ამ საკუთრების ფლობელს არანაირი ხელშეკრულება. არანაირი ხელშეკრულება. ანუ უკანონოდ შეიჭრა. ხარდია, თქვენ რას აპირებთ? ხო, ჩვენ რას ვაპირებთ? ჩვენ მივმართეთ პოლიციას იმისათვის, რომ უკანონო ხელყოფა აღკვეთოს. რეაგირება არ არის. მათ აქვს კანონით 30-დღიანი ვადა. დღეს რაღაცას აკეთებ. დღეს როგორც მე ვიცი და მაცნობეს, ობიექტთან ხდება იმპოზიციის დაფიქსირება, რომ ვართ შეურიგებელი აი ამ უკანონობის და მოიწოვით მოიწოვებას იმ ფირმის და ერთი, რომელსაც ვუწოდებთ, რომ დროზე აკვეთონ და ასევე პოლიციასაც რომ დააჭ. ანუ ორი პრობლემაა, ერთის რომ ექსპლუატაციაში არ შედის და მეორე ის რომ არის რომელიღაცა ფირმა შევიდა და იძახის რომ ჩემი 150 კვადრატული მეტრი ხელშეკრულება მაქვს. კარგი, მაშინ ნუ წავიდეთ იმ შენობას. წავიდეთ. ჩვენ ყოფები საშიშ ზონაში. ეს არის როსტომის სასახლე, სადაც უნდა იყოს ერთი ამბავი. რა ხდება, ეს არის როსტომის სასახლე? კი, ეს არის როსტომი. ჩვენ ახლა ველოდებით დამწყან ძალას ბესელიას სახით, ხო? ეკა ბესელია ისეთ ქალია, რომ შევა პირდაპირ, ხო? ყველგან. შევა. ჩვენ შევალთ. ის სად არის? როედავება ისა ბიზნეს. ლაი ჯგუფი, ხო? თქვენი კარგები ხართ, ხო? და ისინი ცუდებია. ისინი ცუდები არის, ხო? ისინი ცუდები. და ისინი სად არიან? ჩიგნით არიან. ხო. გამაგრებულები არიან? არავინ არ არის, ხო? როგორ არის, კაცო? ეს რა არის, იცი? აქ არ ჩანს. ხო. მე რა? ღია? ჩიგნით ძის? ვინ ძის ჩიგნით? აქედან შეიძლება შესვლა, ხო? აბა სად არიან? აი შემოვარდა როგორც მომიდა, გაიპარა როგორც დაიმალა? ლაი ჯგუფი ეს არის, ხო? ამათი, ამათია ვითომ, ხო? და ისე რა დაიწუნეს აქ რა, ხო არიცით? კიბეები არ არისო კარგადო, ხო? ხო დავათვალიერთ, აბა. ვა, მალადეც მო. кайხელა შენობა დაუთრევიო. შვენიერს კი. აქ აფასნია, აფასნია სიარული, იმიტომ რომ მოაჯილი ჯერ არ არის ამ ყოველ.
Dai. Davelat Beselias. Es biznes khakhma gaakra, imitoro itsodne ro rogor partivisia, ho. Gaakra saigeti ragas. Ჩვენ ვლაპარაკებთ ქართულ შენებლობების ხელმძღვანელს, ეს მარტივად გლეხურად რო თქვა. თქვენ ხელმძღვანელობთ ამ შენებლობებს, ხო? ესეც ბიზნესია ისიც, ხო? და ესეც შენებარაც ბიზნესია. ესე იგი, ეს ააშენეთ თქვენ, ეს იყო როსტომ მეფის სასახლე, ხო? რემონტი გაუკეთეთ ყველაფერი. და უეცრად რა მოხდა? მოვიდნენ ვიღაცები აქ და შევიდნენ. და ხელმძღვანელი არ მოდის, აი რომ შევიდნენ რა, დაცვაც ამ მიდის და ძირითადად არის ეს ორი კაცი, სამი კაცი, ღამის განმავლობაში და მეტი ხალხია. ცხედა, ხო? ტუალეტი არის იქა? არა. აბა სადმედიანო გარეთ გამოდი. Ну, გამოვლენ ალბათ გარეთ და მაგრამ შენებარი ობიექტები ბევრია. გამარჯობა, შეიძლება? ეს არის ლაიტ ჯგუფია ესა? არ გაცხავებულობდები. შეიძლება რაღაც გითხოთ? უცებ. არა, რატო? უკანონო დარიანო აქაო ამბობენ. ბიზნეს ხალხი ამბობს და. შეიძლება რაღაც გითხო? შენ არა. არ გავს რაღაც კულინარიულ ფირმას. ხო შეგვიძლია ნახოთ როგორ ინტენსიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ყველა ლაპარაკობს ტელეფონზე. საერთოდ ეს ახალი წესია, როცა ჩდები მე, ყველა ლაპარაკობს, ყველა იწყებს ტელეფონით ლაპარაკს. ჩვენს ხელთ ჩაგვევარდა დადგენილება ქალაქ თბილისის მერის ზედამხედველობის სამოქალაქო სამსახური. შეჩერებული იქნა შემოქმედება შესაბამისი ახალი კორუფტირებული შეთანხმების არქიტექტურული პროექტისა და შენობების სანებართო მოწმობის წარმოდგენამდე. ეკა უნდა მოვიდეს ბესელი. ველოდებით. ისე რა ფირმაა ეს ლაიჯ გუფი? რასაკეთებს? ეს ქსელი ისი? აქ რესტორანი იქნება? ხო და რა რესტორნებია? ის სამზ ქართული, ევროპული სამზარეულო. შეგვიძლია დაკვაძიოთ. სადა, აბა, სამოვალ დიდი სიამოვნებით. ეხა ამისთვის აგურჩა. და როი ძახიან რომ უკანონო დარიან შემოჭრილიო? საუთები ხო მივეც ყველაფერი როგორ აღარ. ვიცი ხო ისინი იძახიან ხო ეს იურისტების ამბავია. ისინი ჭორებს იძახიან რაღაცებს და რას გურჩია რა ვიცი ჩვენ სამი ჩვენი ბიზნესი გულა და მიხედავ თავის საქმეს თითოეულ. აი ხა მოვა ბესალია და არ საქმეში არ ვერავი ჩვენ და ნუ ზუნ რა ვინც არისო ჩვენ საქმეში. ანუ თქვენ გაქვთ კონტრაქტი ვიღაც ფირმასთან, ხო, რომელმაც მოგაგირავთ. რომელიც გაქვს იჯარი თავი. იჯარი თქვა. კი და იმ ფირმას ამასთან აქვს იჯარი. და იქნებ წარმოადგინოს იმან იმ. მაგრამ ეს თქვენი პრობლემა არ არის, ხო? თვითონ, რა თქმა უნდა, ჩვენი პრობლემა არ არის, თვითონ კარგად იციო. ამათმა ეგ ყველაფერი. ესენი იძახიან რომ თქვენ ხო ამათთან არა გაქვთ კონტრაქტი. გაქვთ რაღაც შუალედურ ფირმასთან. და იმ ის კონტრაქტი გაქვთ, ხო? აჩვენეთ ყველას. და ეს სხვა რაღაცაა. მივეცი, მაგათა. მაგრამ შენ იურისტი ხარ? არა. არა, აი აქ იურისტი არ არის. კაი. მაგრამ თვითონ ესენ იძახიან რომ იმ ფირმას არ ვიცითო ვაფშე საერთოდ არც თავიდან ეგრეთ ქეს რა ვაფშე პიროვნებაც არ ვიცითო და 15 წუთში თულმე დაუკავშირდი თულმე დაუკავშირდი და თულმე იცოდნენ რა ვინაა და რა არის და ის ვინ არის ტიპი მაგათმა უკეთესად შენც ხო იციარ რა ვინ არ მითხარი პროფერტ მენეჯმენტის სად არის მაგის ოფისი სად არის რომ მივიდე რა კითხე აგერ ეს ხო და რა არის არ ვიცნობ ჩემები რატო არის ეგრე იძახიანო ჩემები არიანო მაესტრო მოვიყვანე ახლა ვა დამათ ის გონია იმედაო რე დაი მომ შენ ხო გაქვს კონტრაქტი კი მომისმე მომე რა ტელეფონის ნომერი შენ შანსი არ არის არისოდე ვისთან აქვს კონტრაქტი ხო მაგათაც აქვს ნომერი ხო და შენ დამეხმარე და შენ მომეცენ შენ რატო არ მაძლევ რატომ თვითონ მოგცენ რა პრობლემაა შენ რატო არ მაძლევ რა პრობლემაა მომეცი შენ მოგცენ აი ნახე რამდენი არის ყველა ხო ჩვენ ხარვერევი ჩვენ საქმე არა არა სხვა რაღაცას გეკეთებ გასაკვევი და ხო და ვარკვევ რა მომისმე რატო და გავარკვევ ჩვენ და რასაც იმათ თუ არ მომცეს მომცემ შენ აი მათო რატო არ გაძლევე? ხო, თუ არ მომწეს არ ვიცი. რატო არ უნდა მოგწეს? ხო და გავარკვევ ახლა იმათა. მოვიდნენ ჯერ. მე ვილაპარაკო თქვენ და მომცემ თუ არა კონტრაქტს. აი, ბაზარი არ არის. ეს კუდის თანამშრომელი ამოიცაეთ თქვენ გონ, მაგრამ შეიძლება არ არის ეს. მეგობარო, ახალგაზრდა, ერთი წუთით რა. უკაცრავად შეიძლება დიდი ბოდიში. აი, გავდევნოთ. ველაპარაკებით საქმეთან წარმოებელს პრარაბი ხო? სამუშაოთან წარმოებელი. ადრე პრარაბი იყო. ევრუსულია პრარაბი რა. კაი, ყველა პრარაბს გეძახის მაინც და. რა გინდა ეხა ყველა პრარაბს გეძახის საერთოდ და ეგრე იქნება უკუნტი უკუნძამდე. მაინც მე მგონი სერიოზული ხალხი მოვიდა. აჰა, უფრო კარგია. ეკა, აი ეს ახალგაზრდები არიან და ჩვენიაო ეს 150 კვადრატული მეტრიო იძახის. აგა ეს პატრონები ამის. ესენი არიან. ლაიჯ გუფი ეს არის. ხო ლაიჯ გუფი ხარ თქვენ? ხოდაკეტილია კარები. ხო, ფოსები, გამარჯობა. უფროსი არა, მაგრამ წარმოადგენელი. გინძანდებით, აბა მე კავაბესელია. მე ბექაურ გელაძე. ის გადაეცა. აი, იმ კაცს მიუს, ჭაღარათმენი კაცი როა. თქვენი იურისტი იყო მოსული. ერთი წუთი მასას მიუს. არ შეწილაშეს გადაეცეთ? ხო და გიგინეიშვილია ვინმე? რა ქვია? გიორგი გიგინეიშვილი. გიორგი გიგინეიშვილი. ტელეფონი არა გაქვს?
შანსი არ არის ტელეფონი არ კონდეს რა. არ გინდა რომ ყოფილი დამთავრდეს ეს გაუგებრობა? მე ჩემთვის დამთავრებული ძალი მე იჯარით მაგაღებული და ვაკეთებ ჩემს სამუშაოებს ში და სამუშაოებს. ჩვენ უნდა ვიპოვოთ ის ფირმა. საჯარო რეესტრში იკითხება? ის არის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია. ის ვინც არის ამის მესაკუთრე? არა, არა, სხვა რაღაცას გეუბნები. შუაში ვინც არის, ხო? ის ხო საჯარო რეესტრში იკითხება. მან უნდა წარმოადგინოს უფლება, რომ აქვს, რომ გაუფორმოს ქვეითი. ხო, მაგრამ ვიპოვოთ ფანტომი ფირმაა, ხო, ხედავ, ტელეფონს არ გეუბნებიან და არაფერი. არჩილ გულაშვილის კიდე ხელახლა მოვიდა. შენ შევარნაძე ყოლა პარტნიორი. მერე? არაფერი. ესენი იძახიან რომ ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება, აი ესენი არიან, აი მესამე პირთანო. და всё. აი ამაზეა ლაპარაკი. Property Management-სა და Light Group Shores და ჩვენ ვეუბნებით кто этот патерпевший вин არის ეს პროპერტი მენეჯმენტი? პროპერტი ამას ვეკითხებით ჩვენ. პროპერტი აქვს ჩვენთან. ჩვენთან რა კავშირი აქვს? ეს დოკუმენტი ჩვენ არჩილს მივეცით. კი, აი ეგ არის რაც. არა, პროპერტის რო აქვს უფლება რომ არ მოუწია. აბა მივიდეთ ხო. ეს არის რაც თქვენ მომეცით ვაში პროპერტი მენეჯმენტსა და ლაიჩურ შორის ხელშეკრულების ასლის. ხო ხო, მითხარით მე რომ ჩვენ გქონდა დოკუმენტი რომ პროპერტი მენეჯმენტი იყო უფლებამოსილი ჩვენთვის გაეფორმებინა ჩვენთან გაეფორმებინა ამ ქეიჯარის ხელშეკრულება. თქვენ მითხოვთ რომ ეს გადაეცით იურის. აი ეს ხელშეკრულება მითხარით სადაა? მე გითხარი რომ აი ეს ხელშეკრულების ასლი გადავეცი. ეს რომ უფლებამოსილია. იურის ხელშეკრულება. ეს გავიგე, ეს აგერ მიჭირავს ხოლმე. მე ამით ქეიჯარის ხელ ისა უფლებამოსილების საბუთი გადავეცი. სხვა დოკუმენტი არ გადაგიცია? აი ეს დოკუმენტი გადავეცი. ეს საკუთრია ამ შენობის? კი. სადაა ეს დოკუმენტი? აი მაგ 150 კვადრატურის. სად არის ეს დოკუმენტი რომ ესაკუთრია? თვითონ აქვს ეს დოკუმენტი გიგინეშს. ჩვენ გვაქვს. ჩვენ არ გვაქვს. თქვენ მაშინაც ესაუბრეთ მეგონი გიგინეშს, ხო? არა, გიგინეშსთან არ მისაუბრე. კი, დაუკავ თქვენი წარმომადგენელი ვიღას დაუკავშირეთ და ესაუბრა ტელეფონზე. თუ არიცოდეთ ვინ იყო, საიდან დაუკავშირეთ. არა, ფერთო მოიძიე და თქვენ თვითონ დაუკავშირეთ. არა, იმ საღამოს აქ საუბარი ეგეთი იყო, რომ თქვენი წარმომადგენელი დაუკავშირეთ და იმან განაცხადა ქალაქთან გასულიყო. ლაიტ გრუპი იგებს. არა, არა. მოიცა. იგებს ლაიტ გრუპი. შენ უხარ მიკერძოებული არ ვარ. იგებს. აგმის დაურეკა კი არა. მისას უგებს არაფერს. არა, მალადეს ხოჭა. დაურეკა კი არა, არა, ვინმის დაურეკა, ეს არ არის იურიდიული საკითხი, რა ჩვენ არ ყვევთ. შეიძლება არჩევნები, ან ვინმე წარმომადგენელმა ვინმეს დაურეკოს, მაგრამ ეს ორგანიზაცია, ეს პროპერტი მენეჯმენტი, უფლებამოსილი იყო თუ არა თქვენთვის ეს ფარტი გამოიღო? ჩვენ ამ ეს ხარ გიჟები ვართ ყულა რაღაცაში ფული რომ ვიყავთ და ჯერ თავიღოთ ეს ფარტი. რითი გადაამოწმეთ ამ ადამიანთან რომ გააფორმოთ? დოკუმენტი რომელიც წარმოგვიდგა. ბაჩვენეს. ბაჩვენეს და საიღო უკან. ჩვენ ხელში თქვენ დაურეკეთ. და ჩვენ როგორ დაურეკოთ? ჩვენ რატო დაურეკოთ? მე გეუბნები თქვენ რომ თქვენ რომ უფლებამოსილი თქვენ გაინტერესდეთ მაგისაკუთრებით, ჩვენ გარკულობთ, თქვენ გააკვირდეთ. ანუ მე რომ მოვიტანა რომელიმე შეფოსო ტრუბა ჩამბასთან შეშეკულება რომ თელი შენობა მია. შევიდე დავიკეტო და გითხარ რომ მეც მაო ხელშეკრულება მაგა წადი შენ ტრუმბა ცამბასთან აკვირეო ეგ არის ხო? შენ მეზობელთან აკვირე დეგრე არის რა. ტრუმბა ცამბა უხეშად მომივიდა უკაცრა. უნდა მოუძებნოთ პროპერტი მენეჯმენტი. როგორ მოუძებნოთ? ეგ არის ყველაზე მთავარი. მან ეხა ცოტა თხილად იყავით დაჟე რომ შეხვიდეთ. ვერაგულად შეიძლება წყალი ჩამოუშვა ყოველდღე რა. თხილად იყავით არ დაგისვენოთ კომპიუტერები. სალო, მარტივად და კონკრეტულად. ეს არის პროპერტი მენეჯმენტის ამონაწილი. ხო, ვინ არის აბა? ზაზანიშვილი, ნიშნიანიძე, დირექტორი გიგინეიშვილი. ზაზანიშნიანიძე რომელია, კაცო? გიზოსშვილიაო მითხრეს. გიზოსშვილი. უი, მე. ეს ერთ. აი, ეგ უკვე სიახლეა. ეკა? პროპერტის დამფუძნებელი, იცი ვინ არის? გიზოსშვილი, ზაზანიშნიანიძე. კი, ვიცი. იცოდი ესა? კი, ვიცი. პროპერტის ანუ. კი, კი, ვიცი. ვინც გედავებად? ვიცი. ზაზასთან უნდა მივიდეთ, ახლა გავარკვიოთ. გასაღები ამ ყველაფრის არის ახლა პროპერტი, რომელმაც უნდა წარმოადგინოს თავისი ამ ფარდზე რაიმე სახის უფლება. თქვენ რა გადაწყვეტილება მიიღეთ? ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება. ეს შენობა არის კანონიერ საკუთრებაში. ახალი კაპიტალის ამაზე ცალკე ვიდავებთ და ამაზეც გვაქვს აბსოლუტურად კანონიერი უფლება. ეს ხალხი არის უკანონო და შემოჭრილი. ამას გავარკვევთ ჩვენ. რა შეეხება შიგნით სადაც სამუშაოები მიმდინარეობდა და აუგრძალეს ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენლები აბსოლუტურად უკანონო, იმიტომ რომ შიდა სამუშაოები როგორ მიმდინარეობს, ეს არ არის ზედამხედველობის სამსახურის საქმე. ანუ ჩვენ ამ აი ადამიანებს ვინც გააჩერეს ხელოვნურად შემოვიყვან შენობაში და მივცემ შესაძლებლობას რომ გააგრძელონ თავიანთი საქმე. შეგძალეთ შედათ იყავით ხალის საქმე გააკეთეთ თქვენ აბსოლუტურად კანონიერად იქცევით ეხა შიგნით ამის კონკრეტულ მესაკუთრეს აქ მხოლოდ უფლება გითხრა თქვენ ან შედით ან გამოდით ჩვენ გარე ფასადზე ავლაპარაკობთ შიდა სამუშაოებზე ვლაპარაკობთ ამიტომ შემოგძალეთ ხალის საქმე შედათ გააგრძელეთ თუ რამე პრობლემა შეგექნებათ მე პირადად ჩამაყერეთ საქმის კუში და თქვენი ხელმძღვანელი დამიკავშირდება და ამის პრობლემა მე ვარ პასუხისგებელი ამას ვერ მოიშენა ეკა ბესელიამ და რაკენი მიუმართე კანონიერ გზას როგორც იურისტმა და კანონმორჩილმა ადამიანმა გამოვიძახე
საპატრულო პოლიცია, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მისი ministris ბრძანების მოქმედება. კერძოდ, აი ხა გამოვიძახე 10 წუთია ველოდები. მოდი, მაგარი ნიზლავი რომ არ მოვაგინდა. მოდი დავნიზლავდეთ. დავნიზლავდეთ. რაზე, რაზე, რაზე. აა, რაღაც სიმბოლოა. აი, აი, არჩილი და ეთქო. მე და შენ. აი, დავნიზლავდეთ. პირობა. რაზე? გენი და რაზე დაგენიზლავ რა ვიცი. გადაცემაში, ჩემთან გადაცემაში ვიტყვი, პირდაპირ ეთერში რომ არჩილ კვილაშვილი არის ყველაზე მაგარი იურისტი ბესელიაზე მაგარიც კი. იმიტომ არ დამენიზლავდა. შენ დამენიზლა. გინდა? კაი, რაღაცა მოიფიქრე. არა, არა, ერთიზლები, განიზლები. კიდე შენ ასიცა თუ არ მოვიდა. ყველაზე ძლიერ ჟურნალისტი. დაგიცავ მე. უფასო. თუ დამიჭერე, უფასო დამიცა. ხო. так, ესე იგი, რამდენი ხანი ველოდები? 15 წუთი. 15 წუთი თუ არ მოვიდა, არ მოდის რა ესე. კაი. კაი. ეხა არის. ძირფასო ტელემაყურებლო, აგერ არის ლაიჯ გუფი ძმაო, აგერ ლაიჯ გუფი. აქეთ არის ეს ბიზნეს ხალხი, ასე თქვა ბესელია, ქართო ჯგუფი. შუაში ვარ მე, კვილაშულს დავენიზლავე რომ არ მოვიდოდა პატრული და 10 წუთი დარჩა რა. აჩიკო მოგიძებს ჩემი დაცვა უფასოდ. რამდე 10 წუთი დარჩა ხო? არა, ნაკლები. 15 შენ თვითონ დათქვი. ხო და ნაკლები. 9, 9 წუთი. 9 წუთი რეკა. ეს სუბტა. არა, 9 წუთი წაგებული აქვს ამას ნიზლავე. პატრული მოვიდა. ესე იგი ძირფასო ტელეფონზე წავაგე. დღეს ეთერში ვიძახე რომ შენ ხარ ყველაზე მაგარი ევრის. მე დავრეკე თქვენთან, გამარჯობათ, ეკა ბესელია ხე. გიორგი შარაშენიძე ხო? ბატონო გიორგი, მე გამოგიძახე თქვენ ეხარისთვის. დიახ. ეს შენობა არის ახალი კაპიტალის შენობა. დიახ. აი ამ შენობაში აბსოლუტურად უკანონოდ არის შემოჭრილი ჯგუფი. აი ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდა ყმაწვილები, რომლებიც ამბობენ, რომ არიან ლაიჯ ჯგუფის წარმომადგენლები, მათ აქვთ რაღაც ხელშეკრულება გაფორმებული ისეთ ორგანიზაციასთან, ისეთ იურიდიულ პირთან, რომელიც არ არის მესაკუთრე. ამ ხალხს აუხსენით, რომ უკანონოდ არიან და არ ღვევენ კანონს და გავიდნენ ჩვენი შენობიდან და შეადგინეთ შესაბამისი ოქმი, რომ ჩვენ ამისთვის მოგმართეთ თქვენ და თქვენი კომპეტენციის ფარგლებში რომ იმოქმედოთ. ეს იყო ჩემი დარეკვის მოტივაცია და მე გთხოვთ, რომ თქვენ კანონი დაიცვათ და იმოქმედოთ შესაბამისად. ასეთი კონებრივი დავები ან გამოსახლებად ასე შემდეგ საპატრულო პოლიციის კომპეტენცია არ გახლავთ და შესაბამის ორგანოებს უნდა მომართოთ. ჩვენ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ დაფიქსირდეს, რომ ჩვენი უფლების ხელყოფასა აქ ადგილი და ოქმში იქნეს ასახული. კი ბატონო, ზუსტად ეს მოგახსენეთ? მე ზუსტად ეს მოგახსენეთ, კი ბატონო. კი ბატონო. გამარჯობათ. რომელ ტელევიზიონა ხარ? სამინისტროს. არა, მაინტერესებს ხო? ჩემი კოლეგა ხო? სამინისტროს. აა, შინაგან საქმეთა სამინისტრო. რეალ ტივიდან არიან, ესე იგი? სტენდაპი ჩავწეროთ. შესაძლოა ოპერატორო. ზირფას ტელე არა, და ამჟამად თქვენ ხარძანდები წარმოგიდგენთ. მე ხარძამად მე ვარ, თუ გასულია ეს. ებათო წარმოგიდგენთ. არ დაგიჭირო. ფეტონენერგი. რა ვიცი, ამთავრობას რას გავ. უფლება მოსილი პილი არ არის რა. უფლება მოსილი არ არის. რატო ხარ თქ? მე მის მეგობარი ვარ. ა მეგობარია უბრალოდ რა მოხდა მე. მე მეგობრებს შეგიძლიათ ისე ჩათქენ ჩაკეთეთ ეს კარები? ჩვენა იმათ ჩაკეთეთ, თუნდაც წაიღოთ ესე. და თქვენ უბრალოდ დაარაჯოთ აკაუროთ. დაარაჯოთ არა, აქ ვარ. ელოდებიან მეგობარს. ელოდებიან მოვიდე შემიძლია. აქ აქვს ისა სტრელკა. ხო, მაგრამ რაღაცა ისინი გააკეთა, განცხადებები როგორც წარმოადგენდა, მაგრამ შეეშალა. მაშინ. ბექას. შე რაღაცა განმარტებები გააკეთე. არა, არ მეშლი, მაგრამ შენ გააკეთე იურიდიული განმარტებები. იურიდიული რას ქვია? აი მივეცი ხეშეკულებას. ხო და შე ხო წარმოადგენელი არა ხარ? წარმოადგენელი არა. წარმო ერთად ვარ თქო. ანუ ხარ წარმოადგენელი? წარმოადგენელი ოფიციალურად. აბა ერთად ხარ, სადა ხარ ერთად? იმ დღეს. გასული შემიძლია დაუკავშირდე. ხო და დაუნეკე, მიდი მოვიდეს მე. ხელი არ მოაწერო არაფერზე რა. გირჩე. საციხოდ არ გაიხედო საქმე. არ მოაწერო არა, აი საშარო საქმე. ვიძინა რომ მოვიდეთ ხელისუფლებაში ეს დოკუმენტი რომ აიცია. დაანება თავი თუზა. აბა რა საწერია თამბები? ის დავაფიქსირეთ და თუ არ ეთანხმები გმოაწერთ ხელს. არ არის სავალდებულო ხელის მოწერა, თქვენი უფლებაა, თქვენი ნება. ირაცხლი დავასრულეთ. ოღონდ ხელის არ მოწერა ოქმით უნდა დაფიქსიროთ, მე მგონი. არა. არა? ანუ ამავნა დაწერო ხელი არ მოაწერა ჩვენთვის უცნობი მიზეზების გამო. ეხა ირიდეს უკვე ეს პასუხი. არა, ხელის მოწერა მაინც აშიში, ეგრე არ არის. მიდი აწერე ახლა ხელები, მაინც აი დაობენ მიშა და ბიძინა და შენ ხელები აწერე. ამით ვამთავრებ ჩვენ დღევანდელ გადაცემას, ჩვენ დღევანდელ დავის გადაცემას. ყველას უსურვებ ჩამოყალიბებას იმასთან მიმართებაში, თუ ვის უნდა ემსახურონ, ორი ბატონის მსახური არ გამოვა. მე თქვენ გემშვიდობები, ძვირფასოთელი მოყლული, 4 შაბათს 22-ზე და 30-ზე შევხვდებით ერთმანეთს. უიმე თოვლი მოვიდა, ვაი ნედა.